სამოქალაქო საზოგადოება ხელისუფლებას 12 რეკომენდაციის შესრულების მოთხოვნით მიმართავს არასამთავრობო სექტორი კანდიდატის სტატუსის მიღებაზე სრულ პასუხისმგებლობას მართულ პარტიას აგესრებს. როგორც ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ, ხელისუფლებამ ისტორიული შესაძლებლობების მისაღწევად ძალისხმევა უნდა გააძლიეროს. როგორ აფასებენ მესამე სექტორის განცხადებას ოპოზიციასა და მართულ პარტიაში, ვრცლად ხატია სამხარაძის სიუჟეტიდან გავიგებთ. ჩვენ თელმა საზოგადოებამ 2023 წლის ბოლოს სიამაყით უნდა განვაცხადოთ, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი კანდიდატი ქვეყანაა. 142 არასამთავრობო ორგანიზაცია ხელისუფლებას მიმართავს. სამოქალაქო სექტორში აცხადებენ, რომ ყოველი საკანონმდებლო ინიციატივა ან მოქმედება, რომელიც ევროკავშირის ფუნდამენტურ ღირებულებებს დაუპირისპირდება, სტატუსის მიღების საბოტაჟი და კონსტიტუციის 78 მუხლის საწინააღმდეგო ქმედება იქნება. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების თქმით, მათი მთავარი მიზანი საქართველოს მოქალაქეების ინტერესების დაცვაა, რადგან სულ თვეში ქვეყნის პროევროპულმა მოსახლეობამ ევროკავშირის ფასეულობებისადმი ერთგულება კიდევ ერთხელ ღია დააფიქსირა. გასულ თვეში საქართველოს მოქალაქეებმა კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ, რომ ვართ ევროპული ფასეულობების ერთგული და არ ვაპირებთ ევროკავშირში მიმავალი გზიდან გადახვევას. ევროკავშირში გაწევრიანების, როგორც ეროვნული იდეის ირგვლივ, ფართო საზოგადოებრივი კონსოლიდაციით ვაჩვენებთ, რომ ქართველი ხალხი ვისახურებს კანდიდატის სტატუსს. სხვადასხვა ინფორმაციით, ევროკომისიამ შესაძლოა 2023 წლის ოქტომბერში გასცეს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაცია. ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ წლის ბოლოს საქართველომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ყველა ჩვენს რესურსს, ჩვენს ენერგიას, ჩვენს დროს დაუთმობთ ამ მთავარი მიზნის შესრულებას. ჩვენ ვუყურებთ, რას აკეთებს საქართველოს მთავრობა. ჩვენ ხედავთ და ველოდებით, რომ შესაძლოა მათ გარკვეული ნაბიჯები გადადგან, რომელმაც შეიძლება გარკვეული ბარიერები შეუქმნას საქართველოს ამ გზაზე. სამოქალაქო სექტორის გზავნილს არაერთგვაროვანი პოლიტიკური შეფასებები მოჰყვა. ოპოზიციური სპექტრი განცხადების სულისკვეთებას უერთდება. მართველი გუნდის ოპონენტები აცხადებენ, რომ 12 პუნქტის შესრულებისათვის მთავარი პოლიტიკური ნება, რაც ქართულ ოცნებას არ აქვს. შესაბამისად, მათთვის დღევანდელი განცხადების შინაარსი ლოგიკურია, განსაკუთრებით იმ ნაწილში, სადაც საუბარია ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე. 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებაზე, ისე როგორც სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის სხვა საკითხებზე, მთავარი პასუხისმგებელი არის ქართული ოცნება, ხელისუფლება. საპარლამენტო ოპოზიციას აქვს თავისი პასუხისმგებლობა და როლი. მივიღეთ ასევე არაკეთილ განწყობა, რომ მოგძებნოთ საერთაშემხობის ლობის წერტილები ამ პროექტთან დაკავშირებით და სივრცე ვნახოთ, სად შეიძლება შეთანხმების მიღება და ნორმალური რეგულირებების დაწესება. არამედ მივიღეთ პოლიტიკური უარი. ზოგადად რეკომენდაციების შესრულება პირველი პუნქტიდან დავიწყებ, დეპოლარიზაცია, რომელიც არის პოლიტიკური ნების ნაწილი, რაც სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ დღემდე ვერ გამოამჟღავნა. სასამართლო ამ შემთხვევაში მემეჩვენება ყველაზე უპირველესად და ასევე მეჩვენება, რომ მედია თავისუფლების კონტექსტში ძალიან ბევრი რამ გადასახედია. არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებებს ქართული ოცნების წარმომადგენლები არაობიექტურად მიიჩნევენ. მართველი გუნდი ფიქრობს, რომ სამოქალაქო სექტორის სათავეში ის ადამიანები არიან, რომელთა გულწრფელობაც საზოგადოებაში სერიოზულ ეჭვს ბადებს, რაც მათი განცხადების სამართლიანობას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს. ჯერ მოდი თავის თავს კითხონ ამ ადამიანებმა, ამ პირებმა, რამდენად არიან თვითონ ობიექტურები და რამდენად არიან იმ სიტყვების, მაგალითად, გამზიარებლები და ქმედებაში მომყვანები, რაც განაცხადეს, რომ დიახ, ქვეყანას ნამდვილად ეკუთვნის. ეს ვერ ვათქმევინეთ ამ ადამიანებს. მათი ეს განცხადება, მე ვფიქრობ, რომ არის უბრალოდ ფარსი. არასამთავრობო სექტორი კანდიდატის სტატუსის მოპოვებისათვის მაქსიმალური ძალისხმევის გაწევას აანონსებს და ქვეყნის ევროინტეგრაციისათვის ბრძოლას ძირითად მიზნად ისახავს. სამოქალაქო სექტორი კანდიდატის სტატუსის მიღებაზე სრულ პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. ახლა ჯერ ის საქართველოს ხელისუფლებასა და ოპოზიციაზეა, რომლებმაც 12 რეკომენდაციის შესრულებაზე ერთად უნდა იმუშაონ.